მუსიკა, რომელიც პულს გიჩქარებს. არითმია. ანა ნაგერვაძე რადიოვიზიისთვის. იხილე, ისმინე, გაიზიარე. მოგესალმებით, მე ვარ თამთა სულაბერიძე, რადიო აჭარის მუსიკალური წამყვანი და რაც შეეხება მუსიკას, ჩემთვის ყველაფერია, იმიტომ რომ დაკავშირებულია საქმიანობასთან, პირად ცხოვრებასთან და მუსიკა არის ერთ-ერთი კარგი ფსიქოლოგი, რომ ვიყო კარხასიაძე და ნებისმიერ განწყობაზე მიწყობს ხელს და ერთ-ერთი ჩემი საუკეთესო მეგობარია, შეიძლება ასეც ითქვას. რაც შეეხება ჩემს რეკომენდაციას, პირველ რიგში რახან დილის გადაცემაზე ვსაუბრობთ, ცოტა ენერგიული უნდა შემოგთავაზოთ და მაიკ ჯექსონის გარეშე ალბათ არ ჩაივლიდა ეს ყველაფერი და Giving to Me ერთ-ერთი მისი პოზიტიური ენერგიული კომპოზიცია, სადაც ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებს განზ როუსის გიტარისტი სლეში.